წარმოგიდგინოთ მომღერალი სოფო ბუთურიშვილი, რომელიც გვესტუმრა ფანტასტიკური სიმღერით, რომელიც მოვასწარი, მოვისმინე, შევაფასე, შევიყვარე და მიხარია ისო დღეს გვესტუმრე. საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის თაკო. როგორ ხარ სოფო, მითხარი, აბა როგორ განწყობაზე იმყოფები ესე იგი? კარგი, ძალიან კაი განწყობაზე, კაი ახალი სიმღერით, კაი შეფუთული. და ეს არის ფაქტორა დებიუტი ჩვენს ალბომზე. აღნიშნოთ ესეც ჩვენს რადიო მსმენელებს, ვამცნოთ ის ამბავი, რომ სოფო ფანტასტიკური მომღერალია და აი გადაწყვიტა ამ ადამიანმა ის, რომ შეიქმნას მისთვის პირადად სიმღერა და ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება, როცა მომღერლისთვის სიმღერა იქნება და ჩვენ ამ ყველაფერზე ვისაუბრებთ. პირველ რიგში შენ მინდა შენ თავად გაეცნო ჩვენს რადიო მსმენელებს და გვითხრა აი როგორ დაიწყო აი ამ სიმღერის ისტორია. Ну, история имит დაიწყო, რომ რაღაცა დღე, რაღაცა მომენტი დგება ცხოვრებაში, რომ გინდა რაც შეცვალო. რაღაცა 9 წელი მქონდა პაუზა, ну, ვერაფერი ვერ გავაკეთე, კი, საკმაოდ. მუსიკალური განათლება მაქვს. კი, რა თქმა უნდა, კი, მაქვს მუსიკალური განათლება. ფეროდი ჯაზ ბენჩი, ირინა ევრალიძესთან. ზაქარია ფალიაშვილის მუსიკალური სკოლა მაქვს დამთავრებული. აჰა. და რაღაც პერიოდი იყო, რომ მუსიკოსი ხარ? კი, ნამდვილად. მუსიკოსი გვეწორა. გადავწყვიტე. და გვიანი ხო, გვიანი არაზრს არ არის თაკო და გადავწყვიტე, რომ უკვე ვიფიქრე სერიოზულად. ანუ 9 წელი ეს პაუზა რო აღნიშნე, საერთოდ არ ქონდა მუსიკასთან შეხება? იცი რა არის, მუსიკასთან შეხება არ მქონდა, მაგრამ ოჯახთან მქონდა შეხება. ანუ ოჯახში გულში. კი, მიუძღვენი 9 წელი ჩემ შვილებს, ჩემ ოჯახს და ნუ რაღაცა დადგადგე, რომ უნდა მეფიქრო რაღაცა შემეცვალა ცხოვრებაში და აი ესეთი ლამაზი სიმღერით მოვაკითხე რადიო არდაიდარდოს. ხო, კარგი და ჯერ ვის მიაკითხე ამ ლამაზ სიმღერაზე? აი ზუსტად ეხლა მაღაზე დავიწყე ლაპარაკს. უნიჭიერესი, უსაყვარლესი ადამიანი, ცირაბზიშვილი, რომელმაც შექმნა ესეთი ლამაზი სიმღერა, რა მე მომწონს ძალიან, რაღაც ახლ იცი რა მომწონს, აი გეტყვი პირდაპირ ახლა ატირდები. ატირდები? კი, ანუ მიყვარხარ სიყვარულზე მეტად. აი ეს ფრაზა ამ სიმღერის სახელწოდებაც იგივეა, ხო? ხო, მასია. ეს სიტყვები ჟღერს მისამღერში. ხო, მისამღერში ექსი. აი, კარგად მახსოვს უკვე, ბევრჯერ მოვისმინე, ხო და აი ეს ფრაზა უკვე ყველაფერს ამბობს. სიმღერის ხარისხზე, შესრულებაზე, ყველაფერზე. იმიტომ აი ფანტასტიკური სახელწოდება აქვს ამ სიმღერას და ფანტასტიკური სიმღერა და როგორც აღნიშნე ამ სიმღერის ავტორი გახალ ცირაბზიშვილი, არანჟირება ყველაფერი ჩაიწერა ცირა სტუდიოში. და ამიტომ აი ესე არ მე პრინციპში ძალიან ნერვიულობდი თაკო. აი ცოტა ნერვიულობდი, მაინც დებიუტია, მაინც პირველი სიმღერა, მაგრამ იმდენად მჯეროდა. ვიტოდი რომ ძალიან ნიჭიერი იყო ცირა და ძალიან კარგად შეფუთავდა ამ სიმღერას ბოლომდე და მე მგონი კაი გამოვიდა. მე პირადად მომწონს და მე მგონი არ ხდება ჩემს გადაცემაში, მე მგონი ხოლმე. კარგი სიმღერა, კი, მე შევაფასებდი და დარწმუნებული ჩვენი რადიო მსმენელები ძალიან დადებითად შეაფასებენ შენს დებიუტს, შენს ახალ სიმღერას, რომელიც დაპრემიერდება არდაიდარდოს ეთერში და აი მიხვედი ცირასთან და ანუ როგორ იცი სიმართლე გითხრა. დაიგეგმა ეს თემა ზოგადად სიმღერა, იმიტომ რომ ცირა რაღაცა უნდა იცნობდეს ადამიანს, ალბათ უნდა აინტერესებდეს, ხო, აი რა როგორი სახის, ხო? ანუ ეს იქნება ისეთი პოზიტიური იცი არ მინდოდა ყოფილიყო ძალიან სევდიანიცა. არ მინდოდა ყოფილიყო ძალიან ლირიული. კი, თუმცა არის სევდიანი, მაგრამ ამ სევდაშიც რაღაცა ხარკი, კი, პოზიტიურიც არის ამ სიმღერაში და ცირა მიხვდა უკვე რაც მინდოდა. ჩვენ ამაზე ვილაპარაკეთ. თან ჩემი ხმის ტემბრი ცოტა არ იყოს, ახლა ბენჩი პრო ჯაზისკენ მაქვს მიდრეკილება, სფერ საესტრადო ქართული სიმღერები იმდენად არა, მაგრამ ცირა უკვე მიხვდა რაც უნდა დაეწერა. ძალიან ნერვიულობდი რა გამოვიდოდა, მაგრამ საბოლოო ჯამში ძალიან კაი გამოვიდა. ის რაც გინდოდა, ის რაც გულში იყო. რაც აი მართლა, აი რო ვიმღერე, უკვე მიხვდი რომ ჩემი იყო ეგ სიმღერა და ამისთვის ცირას აი უღრმესი მადლობა. იმედია კიდევ ბევრს დავწერთ ესეთ ლამბს და პირველ რიგში მეგობრებს. ხო და ეს მინდოდა მეკითხა, მე როგორც მივხვდი, ანუ კმაყოფილი ხარ თანამშრომლობით და გეგმავ თუ არა სამომავლოდ იგივე სატელევიზიო პრემიერას თუ აპირებ ამ სიმღერაზე და იგეგმება თუ არა ის რომ აი ეს დებიუტი რაღაცა არ დარჩეს დებიუტად და სამომავლოდ კიდევ შეიქმნას შეთანხმება. კი, აუცილებლად ვაპირებ ამ სიმღერის ბოლომდე შეფუთვას. ნუ ეს დარჩება რაღაც
ყველაფერს ხო თავისი დრო აქვს. კი, თავისთავად. ამიტომ ეხა ერთ სიმღერაზე არ შევჩერდები, აუცილებლად უკვე ვფიქრობ მეორე სიმღერაზე. ხო. Ну, ეს უკვე დარჩება ისე. თუ რამე გაკეთდება პირველ თქვენ ეთერში გავდა, ამიტომ ძალიან კარგი, დიდი მადლობა. მეორე სიმღერისთვის უკვე მზათვარ თითქმის. Мне ძალიან გამახარებ, კიდევ თუ შეიქმნება მეორე, მესამე, მესამე კაი კაი სიმღერები, იმიტომ რომ მე ჩავთვლი, რომ აი ჩემი გადაცემა რაღაცა ისეთი სტიმული აღმოჩნდა და ჩემი ეთერი შენთვის და შენი რეპერტუარისთვის, იმიტომ რომ როგორც აღნიშნეს, 9 წლიანი პაუზა კარგია, მაგრამ როცა ადამიანს ემღერება, როცა ადამიანს უყვარს, აი ეს ყველაფერი უნდა იყოს 9 წუთი არ უნდა იყოს, 9 დღეც არ უნდა იყოს. მესმის რომ ეს ყველაფერი არის ფინანსებთანაც დამოკიდებული, მაგრამ პირველ რიგში როცა გიყვარს, უნდა აკეთო ის. და აკეთო შენი საქმე. ყველამ თავის საქმე უნდა ვაკეთო და აუცილებლად გულით უნდა მიუდგე და რასაც გულით მიუდგები, ყველაფერი კარგად გამოვა.